საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონამ როგორც ყოველთვის წლის შემაჯამებელი ღონისძიება გამართა, რომელზეც ჩვენი ქვეყნის წარმატებული ადამიანები პერსონას ტიტულით დააჯილდოვა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ პროექტს წელს 10 წელი შეუსრულდა. საუკუნის პერსონის ტიტულით კი ყველასთვის საყვარელი ადამიანები დაჯილდოვდნენ, რომელთა შორის გახლდათ ქართული თეატრისა და კინოს თვალსაჩინო მსახიობი ლია კაპანაძე. 10 წელი შეუსრულდა დღეს პერსონას და რა თქმა უნდა არც 2023 წელი არ არის გამონაკლისი და წლის შემაჯამებელ ღონისძიებაზე წარვადგინეთ 2023 წლის წარმატებული ადამიანები განათლების, კულტურის, მედიცინის სფეროდან და სხვა სფეროებიდან. მე ყოველთვის ვამაყობ და ვიძახი, ჩვენი პროექტი რითი განსხვავდება, იცით? გარდა იმისა, რომ ცნობილი სახეებია პროექტში, საქართველოს მასშტაბით და არა საქართველოს მასშტაბით, ჩვენ ძვირფას ემიგრანტები, რომლებიც გაბნეულიანია საზღვარგარეთ, აი იქაც კი ვძებნით, ბედნიერებას ვანიჭებთ. Mis nici sau cum persoanele cuvânt cels zâlien sete adamiene bătoni amiran corigerom el spili sapati o mocala care gaclat sfata șoriți în ați lis persoana bătoni leu antaze cueni persoana i gaclat spili sapati o mocala care calbatoni câte var monaserize cuvânt gulico canturia da cuvânt calbatoni legenda martla lia cabanaze. Ასევე წელს პირველად პროექტის ბორდის მიერ გამოვლიდნენ 10 წლეულის პერსონები სხვადასხვა სფეროდან, განათლების, მედიცინის, პოლიტიკის, კულტურის და სხვა სფეროებს შორის საპატიო ადგილი და პერსონა 2023 წლის ტიტული მიიღეს ქორეოგრაფიულმა ანსამბლებმა და ახალგაზრდა წარმატებულმა მომღერლებმა. არ ველოდებოდი, სიმართლე რომ თქვა, დიდი მადლობა ორგანიზატორებს, ძალიან სასიამოვნოა. Ეს ყველაფერი და სიმართლე გითხრათ, ესეთი მასშტაბური თუ იყო არ მეგონა. სიამოვნო განცდა რაც თავარია და მოტივაციას მაძლევს რომ გავაკეთო უფრო მეტი და უფრო მეტი ვიშრომო ჩემი თავისთვისაც და ჩემი მსმენელისთვისაც. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო პერსონას ორგანიზატორებს, აბსოლუტურად ყველას, ვინც ამ ნამდვილად ლამაზ დაჯილდოებაში ყოველწლიურად იღებს ხოლმე, ასე რომ ვთქვათ, თავის საკუთარი წვლილი შეაქვს. ჩემთვის იყო ძალიან დიდი სტიმული იმისა, რომ მე მომავალ წელს უფრო და უფრო ბევრი გავაკეთო და უფრო ბევრი ახალი შევქნა. უმრავლესი მადლობა იოსებ კავკავაშვილს და თითოეულ ორგანიზატორს დღევანდელი საღამოსი. მე მინდა ძალიან დიდი წარმატებები ვუსურვო თითოეულ მონაწილეს, პერსონა 2023-ის მონაწილეებს. ასევე წლებია ეს კარგი პროექტი ტარდება და მივესალმებით ამას და ეს ჩვენთვისაც ერთგვარი სტიმულია, რომ უფრო მეტი ვიმუშაოთ, უფრო მეტად განვავითაროთ ჩვენი საქმიანობა, ესა თუ ის პროფესია და ერთი სიტყვით წინსვლა და წარმატებებს ვუსურვებ თითოეულ წევრს დღევანდელი დღის. ადამიანი, რომელიც თავის საქმეს წარმატებულად აკეთებს, უნდა იყოს აი ასეთი, რომ წარმოჩინდეს ეს მოტივაცია და სტიმულია. მადლობა ორგანიზატორებს და ვულოცავ და წარმატებებს უსრულებ შემდგომში კიდევ. წარმატებული ადამიანები 10 წლის მანძილზე ძალიან ბევრი ყავს დაჯილდოვებული ცერემონიალს და კიდევ მომავალში ბევრ წარმატებულ და გამოჩენილ ადამიანებს დააჯილდოვებს. პროექტის ოფიციალური პარტნიორი გახლდათ საქართველოს იურისტთა უმაღლესი სკოლა.